Ты сейчас начал, это вам не сада, ты сейчас принесешь вам сюда. Но вот это с медотели, в ты ситуа, арис из цигни, омельчен, в ты с небас, чего с бицхадепс, ты, тайвры шайдом лобепс, сам хороший книз, ადამიანის შექმნის, ადამიანის ცხოვრების და მისი მომავლის. ამ წიგნებს აქვს საკუთარ ხანგრძლივი ისტორია და უამრავი საკითხები და პრობლემები, რომელიც შეიძლება გავთავდეთ საუბროს ადამიანმა, იმიტომ რომ განსაკუთრებით ბოლო დროს, ბოლო ორი საუკუნის მანძილზე, როდესაც განვითარდა კრიტიკული შეხედულები მეცნიერება, გამოითქვა თასი მოსაზრება წიგნთა ისტორიის წარმომავლობის, ვინაობის, ნამდვილობის, მათი ავტორების შესახებ, რომ ჩვენ საკმაოდ მოკლედ მოვიხილავთ ამ საკითხებს და ძირითადად ჩვენი ყურადღება იქნება გამახვილებული თავად ღვთის სიტყვის შემეცნებაზე, მის გაგებაზე, განმარტებაზე, როგორც ჩვენ ამას თვით წერილი ვასწავლის და როგორც ჩვენ ვისწავლიან წმინდა მამებისგან. ძველი ღვთის წიგნები ის მოიცემს საკმაოდ ხანგრძლივ პერიოდს, 10 საუკუნეზე მეტ. პირველი წიგნები დაიწერა ქრისტეს შუამდე მე-15 საუკუნეში, ხოლო ბოლო წიგნები ქრისტეს შუამდე მეორე საუკუნეში. უნდა განვასხვაოთ ჩვენ აქ წიგნები კანონიკური და არაკანონიკური წიგნები. და ასე უნდა განვასხვაოთ წიგნებში მათი შინასობები, ასეთ დატვირთვით, წიგნები ჯულდებითი, სალომოზღებითი, ისტორიული და საწინასამეთყო წიგნები. ცხადია, რომ ღვთის სიტყვა არ ექვემდებარება ფარკოვას კლასიფიკაციებს, რადგან იგი ერთდროულად შეიცავს თავში ისტორიულ მომენტს, ჯულდებით, სალომოზღებით და საწინასამეთყოს. მაგრამ ვაიც მიღებული არის როგორც ძველი აღთქმის ეკლესიაში, ისევე ახალი აღთქმის ეკლესიაში ესეთი დანაწევრება ამ წიგნების და ჩვენ შევჩერდებით ჯულდებით წიგნებზე ძველი აღთქმის, ეს არის მოსე წინასამეტყველის 5 წიგნეული, 5 წიგნი და ამ წიგნებიდან უპირისხმოსა ჩვენ პირველი წიგნის დაბადების, სამყაროს შექმნის, ადამიანის შექმნის და ღვთიურჩეული ერის ისტორიის დასაწყის გავიცნობით. ავტორობა ამ წიგნისა ოდითგანვე მიეწერა მოსე წინასამეტყველს. ვახსენებ მხოლოდ იმას, რომ კრიტიკულმა მეცნიერებამ შეიტანა ეჭვი ავტორობაში. ის არ გამორიცხავს, რომ მოსე წინასამეტყველმა რაღაცა დაწერა, მაგრამ თავისოთ ამ სახით, როგორც დღეს ეს წიგნები ჩვენ ამდენი მოღწეული, თვლიან, რომ ეს უფრო გვიანდელი შემოქმედების ნაყოფი არის. თან ეს კრიტიკული მეცნიერები თვითონ ვერ თანხდებიან, ვის მიერ დაიწერა, როდის დაიწერა და როგორც თავად წერილი მოწმობს და ძველი აღთქმის წინასამეტყველი და თვითუფალი ჩვენ იესო ქრისტე, ეს არის მოსე წინასამეტყველის წიგნები. რადგან ჩვენ ხარ შევდივართ პოლემიკაში იმ კრიტიკულ მოსაზრებებთან, ვიტყვით ხოლმე, რომ ეს არის სადიოპია ადამიანის გონების ნაყოფი, მისი კრიტიკული აზროვნების ნაყოფი, რომელიც ვერიდებს ღვთის სიტყვას, მის მთლიანობას და ყველაფერში ეჭვი შეაქვს. და თავის თავშიც ვერ თანხდება და
ვერა თანხებს, თუნდაც ერთი მკვლევარი სხვადასხვა მხარეს მინათელის ძველი აღმოჩენების ერთმანეთთან. ამიტომ თვითონ ამას საკმაოდ დაიწერა პასუხი ამ კრიტიკულ ესემოზე. ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ მე-19 მე-20 საუკუნის მოღვაწეები, რომელსაც პასუხი გასცეს საფუძვლიანი პასუხი ამ კრიტიკას და მეტი ამ მეთხას ალბათ არ შევჩერდებით. ვიტყვით ერთად, რომ განსხვავება კანონიკურ და არაკანონიკურ წიგნებს შორის. აქაც სხვადასხვა მოსაზრება არსებობს, მაგრამ კანონის დადგენა, წმინდა წერილის კანონის დადგენა ხდებოდა როგორც ძველი აღთქმის ეკლესიაში, ასევე ახალი აღთქმის ეკლესიაში. და კანონის დადგენა, რომ არის თორეს წიგნი კანონიკური, ხდებოდა გარკვეულად არგუმენტების საფუძველზე. და ერთ-ერთი უმთავრესი ამ შემთხვევაში იყო ეკლესიის გადმოცემა. ანუ წმინდა გარდამოცემა, რასაც ჩვენ უწოდებთ, იმიტომ რომ წმინდა წერილი, ღვთის სიტყვა, ითქვა მორწმუნე ადამიანის მიმართ. ითქვა ერის მიმართ, იმ საზოგადოების მიმართ, რომელიც ირწმუნებს ჭეშმარიტ ღმერთს, ისმის მის სიტყვას და მის სიტყვის შესაბამისად იცხოვრებს. ამიტომ ვთქვით, რომ ეს საზოგადოება, ეს არის ეკლესია. ქრისტემ ძველი აღთქმის ეკლესია, ქრისტეს შემდეგ ახალი აღთქმის ეკლესია და ამ ეკლესიის წიაღში ეს წიგნი დაიწერა, ამ ეკლესიის წიაღში ეს წიგნი იყო შენარჩუნებული, ამ ეკლესიის წიაღში ეს წიგნი იყო ცოცხალი კანონი, განსაზღვრელი მორწმუნე საზოგადოების ცხოვრების, მისი ცნობიერების და მისი იმედის, მოლოდინის, მისი შეცვლის, ასე რომ სხვა ეკლესიის გარეთ ყოფი საზოგადოების ადამიანების მოსაზრებებს აქვს აბსტრაქტული მნიშვნელობა. და სწორედ ეკლესიის გარდამოცემა მოწმობს უკვე ყოფილისა ამ წიგნების ავტორებზე, მათ ნამდვილობაზე, მათი ავტორთა ვინაობაზე. და ჩვენთვის ეს მოწმობა სავსებით საკმარისია. არის ხანდია სხვა მოწმობები, თვითონ ტექსტის მოწმობები, ანალიზი ტოპონიმების, რომელიც მოხსენებულია ნატიოში, იმ კალენდარული თვეების, რიცხვების და სისტემების, რომელიც მოხსენებულია. არსებობს ბიბლიური არქეოლოგია, რომელიც ადასტურებს იმ ფაქტებს ბიბლიაში აღწერილს. და სხვა მრავალი კიდე არის არგუმენტები და ამაზე ჩვენ აღარ გავახლებთ ყურადღებას. მე მინდა კიდევ ერთი ასპექტი შევეხო დაკავშირებით წმინდა წერილთან, ეს არის წმინდა წერილის განმარტება, გაგება. შეიძლება ითქვას, რომ ვინ როგორ წაიკითხავს, ვინ როგორ გაიგებს, რამდენი ადამიანი შეიძლება იმდენი აზრი გაჩნდეს, მაგრამ არსებობს ერთადერთი სწორი გაგება და განმარტება წმინდა წერილისა. ეს არის ის, რასაც თავად უფალი ჩვენ გთავაზობს, გვასწავლის და რისგანაც მოგვიწოდებს მაცხოვრი ჩვენი იესო ქრისტე. რადგანაც უფალი ამბობს ფსალმუნთა წიგნში, ანუ ძველი აღთქმის მეფე დავითის ფსალმუნში, მე მოვიყანამ თვითონ ზუსტად ეს 39 ფსალმუნის მე-7 მუხლი. მაშინ თქუ ესერა მოვალ, ანუ უფალი ამბობს თავის თავზე, რომ მე მოვალო და თავსა წიგნთასა წერილ არ შემთეს. ამ წიგნებში განსაზღვრულია დავითი გულისხმობს წმინდა წერილს, ძველი აღთქმის წიგნებს და დავითის დროს უკვე არსებობდა 5 გნეული მოსესი და არსებობდა
ის ნავის წიგნი, საჯულთა წიგნი, რომელიც დავითის მაკურთხეველი სამოწესრიგოს მიერ დაიწერა. Და აი ამ წიგნებს ორი თამობს. უნისხოს მეფე დავითი და ამ წიგნებს დაყოლოთ წინასწარმეტყველებს, რომ მოვა მხსნელი, უფალი და ეს წიგნები ამ წიგნებში თავსაწინთასა, ან დასაწყისში ამ წიგნებისა მას მის შესახებ არის დაწერილი. და მას ხოვარი ასევე აღდგომის შემდეგ ემაუსის გზაზე ლუკას და კლეოპასას დაემგზავრება, მას ეუბნება ხოლო მან რქვა მათ, ანუ უფალმა იესო ქრისტემ აღდგომის აღდგომილმა მკვდრეთით მიმართა თავის მოწაფეებს, ლუკას და კლეოპას, ჰოი უსნებელ და მძიმენო გულითა, სარწმუნოებისათვის ყოველს ზედა, რომელსაც იტყოდეს წინასწარმეტყველნი, ანუ არა ესეთ ჯერ იყო ნებად ქრისტესა და შესვლა დიდებასთვისა და იწყო მოსეს იდგან და წინასწარმეტყველთა და გამოუთარგმნეთ მათ ყოველთაგან წინგთა მისთვის. აი ჩვენ ხედავთ საოცარ კავშირს ძველი აღთქმის და ახალი აღთქმის წიგნებს შორის, რომ მეფე დავითი წინასწარმეტყველებს, რომ ან თავსათინთასა ჩემთვის არის დაწერილი და უფალის მოწოსო, ანუ წიგნებში ჩემ შესახებ არის ეს დაწერილი ყოველივე. ამიტომ ჩვენთვის არის ყველაზე საწონო ის განმარტება წმინდა თევლისა, რომელსაც ჩვენ აწვდის თვითმაცხოვარი, მისი მოწაფეები, მოციქულები და შემდგომ სულიწმიდით გამგზავრებელი წმინდა მამები ეკლესიისა. და ჩვენ ამ კუთხით ესებით განვიხილოთ, რამდენს ჩვენ შევძლებთ და გავართვეთ ამას თავს. შეიძლება კიდევ ჩვენ მოვიყვანოთ ერთი მოწმობა, წმინდა ვასილი დიდის სიტყვა, შესავალი მისი იმ 630-ს შესახებ საუბარში. როდესაც ამ შესავალში ვასილი დიდი ამბობს, რომ იგი უფალმა ვინ აირჩია ისეთვის, რომ მიემართა მისთვის სიტყვით, თუ როგორ შეიქმნა სამყარო. და მოწმობს მოსე წინასწარმეტყველზე, წმინდა ვასილი დიდი, მის თვისებებზე. და ამბობს, რომ თუ კი ღვთის სიტყვის მიმღები და აღმეჩნდა წიგნებში ასეთი უნდა ყოფილიყო, როგორი თვისებებით უნდა იყოს დაჯილდოებული ეს ადამიანი, ვინც ამ წიგნს განმარტავსო. არა მარტო მოისმენს და დაწერს, არამედ განმარტავსო. რომ უდიდესი პასუხისგებლა აქვს ადამიანს, რომელიც ხელს კიდებს ან თარგმანს მინატერილის, ან მის განმარტებას, რომ თავისით არ განმარტოს, თავისით არ თარგმნოს, არამედ მიმართოს თი გავრცელებულ მამებს, მათ მიერ გამოცხადებულ აი შინარს ამ სიტყვების და ისადოს უკეს ხოლისა აღივსოს ამ სულით და შემდეგ უკვე შეუდგეს ამ დიდ საქმეს. ცხადია, რომ დიდი გაგნიერება ექნებოდა ჩვენი მხრიდან, რომ ჩვენით გაგვემართა ეს, მაგრამ მადლობა მისცა, რომ არსებობს არაერთი განმარტება წმინდა ვასილი დიდის, წმინდა გრიგოლ მნათველის, წმინდა იოანე ოქროპირის, თეოდორე კვირელის და მრავალთან სხვათა განმარტებები. ჩვენ ვერსდებით შეძლებს დაგვარად ამ განმარტების მოხმობით და მათი კარნახით, როგორ უნდა გავიგოთ წმინდა წერილი, როგორ გავიგოთ ესთვის გამოთქმები, იმიტომ რომ ენა წმინდა წერილისა განსაკუთრებულია. ეს ერთობლად არის სიმბოლურიც არის, მისტიურიც არის და ცხადია, რომ გარკვეულად მნიშვნელობა ჩვენ უნდა მივანიჯოთ სიტყვათა მნიშვნელობას, რომ ერთ და იგივე სიტყვა წმინდა წერილში კონტექსტის მიხედვით სხვადასხვა რამეს ნიშნავს და
ამიტომ ვეცდებით აი ეს რამდენიმე ფაქტორი გავითვალისწინოთ ჩვენი განმარტების პროცესში. Ну, я сейчас сосито сами там осуществляю.